სხვათა შორის ერთი არ ვიცი რამდენად ნამდვილი ამბავია, მაგრამ ნუ ამბობენ ნამდვილი თეირანში რო იმართებოდა კონფერენცია 1953-ში. ხო ეს რუზველტი, ჩერჩილი, სტალინი რო ჩავიდა. მაშინ ეს ფეხლევი შახი, მამა იყო პატარა რა, 6 რაღაც, ნუ რაღაც 19 წლის, ძალიან პატარა იყო. 16 საკი არ მახსოვს და ნუ სტალინი შეხვდა ახლა მასპინძელი ქვეყნის შახია და ეს ფეხლევი თუ რო დაეჩო ხო ჩაუვარდა ფეხებში. ბერიას რო გადახედა და ბერიას გადაულაპარაკო გიორგი სააკაძე ხედავდეს. ეგ მართალიც რო არ იყოს, ჩემთვის მართალია. მე ვიჯერებ რომ ეგრე არის. ხო, მაგრამ კაი ისტორია. აი როგორც ეს ლიბერალები იჯერებენ თავის აქმებში რაც აწყობთ, მეც ეს მაწყობს და მეც ვაწყობს და ვიჯერებ. ჩვენი მითოლოგია გეთახმებით, მაგრამ ნუ სასიამოვნო მითოლოგია და დიდი შანსია რომ მართალიც.